ღარიბაშვილი მიაგდეს მას შემდეგ რაც ესე მოიქცა კი არა, რაც შემდეგ რაც ალბათ კობახიძეც დაუპირისპირდა, ხო? აი მიაგდეს არავინ, ვინც ემეგობრებოდა, ვისაც ხელი გქონდა გადახვეული, ვისთანაც ჭამდა, ვისთანაც სვამდა და ასე შემდეგ, ვისთანაც მეგობრობდა, ყველა მას მოისროლა და დატოვეს მარტო. და ეს არის ქოცები არიან ზუსტად ეგეთები რა, როდესაც ზევიდან ეტყვის ვიღაც ბატონი, რომ აღარ გინდათ ამასთან მეგობრობა, ისინიც რავი წყვეტენ მასთან მეგობრობას და ჩვენ პირიქით ერთმანეთს ვაძლიერებთ. შეიძლება არც ვიცნობდეთ იმ ადამიანს, ვინც დაკავებულია, მაგრამ ის მაინც ჩვენია, იმიტომ რომ ჩვენი თანამებრძოლია და მის გვერდით გავართ ყოველთვის, ხო? აი ეს განსხვავება მინდა დაინახოთ უბრალოდ. ამიტომ ერთ რიგით ქოცს გეუბნებით, ვინც ჯერ კიდევ ქოცების ამორჩეველი ხართ, რომ აი წარმოიდგინეთ რამხელა მაღალჩინოსანს, პრემიერ-მინისტრი იყო ადამიანი და ის როგორ მიაგდეს და შენ ერთი ჩვეულებრივი ქოცი ამორჩეველი რო ხარ, საერთოდ რას გიზამენ, ვის გაახსენდები საერთოდ, ვის ჭირდები, ვის აინტერესებ, ხო?